Sein Blick ist vom Vorübergehen der Stäbe so müd geworden, dass er nichts mehr hält. Ihm ist, als ob es tausend Stäbe gäbe und hinter tausend Stäben keine Welt. Der weiche Gang geschmeidig starker Schritte, der sich im allerkleinsten Kreise dreht, ist wie ein Tanz von Kraft um eine Mitte, in der betäubt ein großer Wille steht. Nur manchmal schiebt der Vorhang der Pupille sich lautlos auf. Dann geht ein Bild hinein, geht durch der Glieder angespannte Stille und hört im Herzen auf zu sein. Ფოთლები ცვივა, ცვივა თითქოს ყრუსი მაღლიდან. თითქოს ჭკნებოდეს ცისუფს კრულში მყუდრო ბაღები. ფოთლები ცვივა, უარის მთქმელ ხელის ჩაქნევით. და ყოველ ღამე დედამიწა ვარსკვლავთ სახლიდან. ძიმეთ ვარდება უდაბური გზის მისაგნებად. და ჩვენს ყველანი ძირს მოვცვივით, ვით თოვლის ბარდნა. ხმელი ფოთოლი, დედამიწა, კაცის ხელები და მხოლოდ ერთი დგას უძრავად. მას ყველა ვარდნა ხელში უჭირავს უსასრულოდ ნაზმოფერებით. მუზებო გემუდარებით მრავალცოდვიანი ქალაქის ბრბოდან მუდამ გაუძახით საღთო სინათლისკენ ჩემს მოხეტიალე სულს. ვინ არიან მუზები? ნახევრად ადამიანები და ნახევრად პოეტების წარმოსახვა. ზუსტი თვისებებით მათ ვერ აღწერთ. ძველი ბერძნები, როდესაც მეგობარს შორგზაზე აცილებდნენ, ეუბნებოდნენ: "წადი და დაე, შენთან იყვნენ მუზები." პოეტები ახლაც ამბობენ: "დავწე, როცა მუზა მეწვევა." მუზა როგორც შთაგონება და წარმოსახვა ხშირად ცოცხლდება რეალურ ცხოვრებაში და იგი კონკრეტული ქალის სახეს იღებს. ამ დროს იმდენად ძლიერია შემოქმედის მიჯაჭულობა მუზაზე, რომ იგი უფრო ადვილად დასთმობს სიცოცხლეს ვიდრე მას, რადგან შემოქმედებითი ენერგიის გარეშე პოეტის ცხოვრება ისედაც აზრდაკარგულია. ასეთი მუზა იყო ავსტრიელი პოეტის რაინერ მარია რილკესათვის ლუ ანდრიას სალომე. 1897 წელს ისინი ერთმანეთს შეხვდნენ მიუნხენში. რილკესთვის ლუსთან შეხვედრა მისი ცხოვრების ყველაზე დიდი მოვლენა იყო. სწორედ ლუს გავლენით იცვლის რილკეს სახელს და რენეს ნაცვლად უფრო ვაჟკაცურ რაინერს დაირქმევს. ამ დროს ლუ 35 წლისაა, ხოლო რილკე ჯერ კიდევ 21 წლის ყმაწვილი. რა გზა გაიარა ლუმ რილკემდე? ის 1861 წელს პეტერბურგში დაიბადა. მისი წინაპრები მამის მხრიდან წარმოშობით ფრანგები ყოფილან. მამა გუსტავი პროფესიონალი სამხედრო იყო, დედა წარმოშობით გერმანელი. მისი მშობლები მალევე დაშორებიან ერთმანეთს. ლუს ბავშვობამ გაიარა ჩაკეტილ არისტოკრატიულ წრეში. 19 წლისა მიემგზავრება დასავლეთ ევროპაში განათლების მისაღებად. ციურიხის უნივერსიტეტში ესწრება ლექციებს. ამ დროისთვის მას იტაცებდა რელიგიური ფილოსოფია და ფსიქოლოგია. ლუ ანდრიასზე თავდავიწყებით იყო შეყვარებული ფილოსოფოსი პაულ რე. როდესაც მან ცოლობა შესთავაზა ლუს, მას ეს სასაცილოდ არ იყო, რადგან ქორწინებას არ აღიარებდა. იმ დროს ფიქრობდა, რომ ქალწულად დარჩენილიყო და მთელი თავისი საქმიანობა მიეძღვნა სულიერი ძიებებისათვის. პაულ რეს მან შესთავაზა ერთად ცხოვრება ფიზიკური კავშირის გარეშე. უბედური შეყვარებული დასთან ხვდა ამ იდეას და მასთან ერთად ცხოვრობდა ჯერ ბერლინში, შემდეგ პარიზში. დიდხანს ვერსად ვერ დამკვიდრდნენ. 1882 წელს სწორედ პაულ რეს მეშვეობით ლუ გაეცნობა ფრიდრიხ ნიცშეს, რომელსაც თავდავიწყებით შეუყვარდება. ამ დროისათვის ნიცშე უკვე დაავადებულია და მარტოსული. ლუ გახდა მარტოსული ფილოსოფოსის წარმოსახვების ლირიკული მეორე ნახევარი. ისინი ხშირად საუბრობდნენ. სწორედ ამ დროს იწერება ნიცშეს ესეი „იტყოდა ზარათუსტრა“.
მისი ავადმყოფობის გამო შეუძლებელი გახდა ნიცშესა და ლუს მეგობრობა და სულიერი კავშირის გაგრძელება და ამიტომ ლუ ტოვებს ნიცშეს, რაც მძიმედ მოქმედებს ფილოსოფოსზე. ორი რამ აღაცნებს ჭეშმარიტ მამრს, ხიფათი და თამაში, ამიტომაც დაეძებს იგი ქალს, ყველაზე სახიფათო სათამაშოს, იტყვის ნიცშე. ლუ აღმოჩნდა სწორედ მისი ყველაზე სახიფათო სათამაშო. 1886 წელს ლუ სალომე მოულოდნელად ცოლად მიჰყვება კარლ ფრიდრიხ ანდრეას, 40 წლის პროფესორ ირანისტს, მაგრამ მისი ცოლი ხდება მხოლოდ გარკვეული პირობებით, რომ მათ არასდროს არ ექნება ცოლ-ქმრული ფიზიკური ურთიერთობა და მხოლოდ მეგობრული ურთიერთობებით დაკმაყოფილდებიან. თავიდან ეს ანდრეას სხუმრობა ჰგონია, მაგრამ როგორც ცხოვრება აჩვენებს, ლუმ ეს პირობა ბოლომდე შეასრულა და თანაც ქმართან ერთად ცხოვრობდა ბოლომდე, მის გარდაცვალებამდე. მაგრამ 30 წლის ასაკში ლუს მოსწყინდა ქალწულობა და იგი ქმრის მაგივრად სრულიად სხვას ნებდება, რის გამოც დიდ ტკივილს აყენებს მეუღლეს. ერთ შვენიერ დღეს კი მათ ოჯახში მოახლისაგან უკანონო გოგონა დაიბადება. ამ ფაქტს ლუ ფსიქოანალიტიკოსის თვალით შეხედავს და გოგონას იშვილებს. ასეთი გზა გამოვლილი ხვდება იგი უკვე ახალგაზრდა პოეტს, რილკეს. რილკე დასახლდება ლუსთან და ანდრეასთან, მის მეუღლესთან ერთად მათსავე სახლში, ბერლინის მახლობლად. ლუს გამო რილკე ორჯერ იმოგზაურებს რუსეთში, 1887 და 1901 წლებში. ამ წლებში შექმნილი ლექსები მთლიანად ლუს ეძღვნება. მათი რომანი არ იქნება ხანგრძლივი, სულ სამიოდე წელი გრძელდებოდა. რილკეც მარტო სულია, ხშირად აწუხებს დეპრესიები და შიშები და გამოსავალს მხოლოდ ლუს სიყვარულში პოულობს. როგორც ჩანს, ლუს პერიოდულად ბეზრდება ცალმხრივი ფსიქოთერაპევტის როლი და იღებს მოულოდნელ გადაწყვეტილებას, რომ დაშორდეს რილკეს. 1901 წელს მათ შორის მოხდება განხეთქილება. ლუ უცხოვდება მისგან და თხოვს, რომ აღარ მისწეროს. მათი გზები გაიყრება. განშორებიდან რამდენიმე თვეში რილკე ქორწინდება კლარა ვესტჰოფზე, რომელიც ახალგანთქმული მოქანდაკის ოგიუსტ როდენის მოწაფე იყო. მათ შეეძინებათ ქალიშვილი რუთი, თუმცა ეს წყვილი ერთ წელიწადში დაშორდება. რილკე ცოტა ხნით ცხოვრობს პარიზში, სადაც მუშაობს როდენის თანაშემწედ. დიდხანს ვერ გაძლებს რილკე ლუსთან ეპისტოლარული ურთიერთობის გარეშე და 1903 წელს გამოუვალი მარტოობით დატანჯული განაახლებს მასთან მიმოწერას. მხოლოდ ლუსთან მიმოწერისას ავლენს რილკე თავისი არსების სიღრმეებს, უზიარებს მას თავის ეჭვებს და შიშებს, საუბრობს ყველაზე ინტიმურზე. ეს მიმოწერა 30 წელს გრძელდებოდა. ჩემო გაზაფხულო, მინდა დავინახო სამყარო შენით, რადგან მე დავინახავ არა სამყაროს, არამედ შენ. შენ ჩემი დღესასწაული ხარ, მე შენი ვარ, როგორც კიპტრა, რომელიც დედოფლის საკუთრებაა, თუმც მე ვერ გაგხდი მდიდარს, შენი ვარ, როგორც უკანასკნელი მოციმციმე ვარსკვლავი, რომელიც ღამეს ეკუთვნის, ღამემ კი არაფერი იცის მასზე და ვერც ამჩნევს მის ელვარებას. წელს რილკე ლუს. 1926 წლის 29 დეკემბერ შვეიცარიაში მიიცვალა რაინერ მარია რილკე. მშვიდობით, ძვირფასო ჩემო, მისწერა თავისი უკანასკნელი სიტყვები ლუ ანდრეას სალომეს, მოკვდავ ღვთაებას ორი კვირით ადრე გარდაცვალებამდე. რილკეს შემდეგ ლუ ანდრეას სალომეს ურთიერთობა ჰქონდა ფროიდთან, რომლის ერთ-ერთი ყველაზე ახლობელი და საიმედო მოწაფე ყოფილა. მასთან გულისხმიერი საუბრები გაუჭერია თავის დროზე იბსენსა და ტოლსტოის, ტურგენევსა და ვაგნერს. მთელი ცხოვრება ვსწავლობდი, მუშაობდი, რისთვის? წერდა ცხოვრების შემოდგომაზე ლუ თავის მოგონებებში. მას ჰქონდა უბადლო ნიჭი შემოქმედი ადამიანი გაეხსნა და გაეხარჯა ბოლომდე, ოღონდაც არასდროს მისცემია გრძნობებს, რომლებიც ბობოქრობდა მასში და მის გარშემო. ამიტომაც თავის ბოლომ ჩანაწერებში აფრთხილებდა ყველა ქალს, ებრძოლათ იმისათვის, რომ ყოფილიყვნენ უბრალოდ ადამიანურად ბედნიერნი.